ზადებით და მე ვიწყებთ გამზადებას ყველის და მაწვნის. Პირველ ეტაპზე ვაცხელებთ რძეს. Რძეს მივიყვანთ 37-38 გრადუსამდე. Და აქ გვაქვს ნატურალური დრიტა, რისგანაც დედდება ყველი. Ამას გამოვრთავთ. დავახურებთ რძეს და ფუთავთ თბილად. დედდა ჩვენი ყველი. აი ნახეთ როგორი მასაა. Ეხლა ეს უნდა გავწუროთ. Ეს თვითონ როგორც კი შედედება, ეს თავისი ცივდება მერე. Magram bolumda yarında gazcıydı. Sadece meri gazcırı süreçteşi, zneli ikne bagazırma. Tuşe bir anas delama sezahe sert o sığan rogorana ele darvitsi magram. Çünkü tanarız delama. Dikloşi, çemiz başı başı dede çemiz zırhit stadyoda zırhı bir kadın zaliyem bevride ama şimdi guayzule bine ro guaycamayız. Zaten zaliyem kargiyo guaybude botun. Natural uriruari da kalçı uriruari imitom. Ეხლა ეს უფრო ფაფუკიდან ასე გამოვადა. საერთოდ მე ყველის შენახვის დროს შრატისგან ამზადებენ მარილიან შრატს. უფრო ნატურალური, უფრო კარგად ინახებაო, თუმცა ჩვენს პირობებში, ჩვენ პირდაპირ წყალში ვაკეთებთ. ეხლა მას დავაბრუნებთ აქ ბარგში. აი 8 ლიტრაში ამოდის 1 კილო. ამას შევფუთავთ. Ნახეთ ისევ თბილად, რომ ბუშტუკები გაიკეთოს და ყველი იყოს ფაფუკი, ეს ჰაიროვანე. Ა ყველი 4 საათი მაინც უნდა იყოს, რადგან უნდა მივცეთ აფუების საშუალება. მოვამზადებთ მაწვნის დასალაგებელ ადგილს. ამისათვის ავიღოთ 4 კილო. Მაწონს პირველ რიგში რძე უნდა იყოს სუფთა. Რადგან მაწონს რძე ისეთი სპეციფიკური ის თვითონ აი არის რომ როგორც კი რამე ატარაც კი ეხება იცვლის უნს გემოს. Მაწონის დედა უნდა გავთქვიფოთ საკმაოდ კარგად, რადგან ერთი კოვზი უნდა ეკმაროს ერთ ჭიქას. ვადუღებთ რძეს, ვაცივებთ 37 გრადუსამდე. ვასხავთ ქილებში. უკეთებთ ერთ კოვს. სარეალიზაციოდ ყიდველს რომ ხალისი ჰქონდეს და თავი მოტყუებულად არ იგრძნოს, უნდა იყოს სავსე. Unda ახარებდეს გულს. Ეხლა ამასაც შევფუთავთ. Და დავაფარებთ თბილად. Აი ასე. Მე ვარ სოფიო ბელადიძე, ცხოვრობ სოფელ ზემოალვანში. Მუშაობ საბავშვო ბაღში მენეჯერად, პარალელურად აგერ უკვე რომ 18 წელია, რაც დასაქმებულები ვართ ფერმერული მეურნეობით, მე და ჩემი მეუღლე ვამზადებთ მაწონს, ხაჭორს, ყველს და კარაქს. ძირითადად მაწონის რეალიზაციაზე ვართ ორიენტირებულები, თუმცა გვაქვს შეკვეთები და ამ შეკვეთებისგან გამომდინარე შესაბამისად ვამზადებთ ან ყველს ან ხაჭოს. მაქსიმალურად ვცდილობთ რომ იყოს დაცული ყველანაირი მოთხოვნები. გავლილი მაქვს ჰასპის ტრენინგები, სერტიფიცირებული ვარ ასე ვთქვათ და შეძლების დაგვარად სოფლის პირობებიდან გამომდინარე რაც შეიძლება მაქსიმალურად ვაკეთებთ. ხარისხიანი რძე სხვანაირად ვერც გააკეთებთ. თქვენი პროდუქტი არ იქნება გაყიდვადი თუ ამაში სულს და გულს არ ჩადებთ.